შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვასა და მონიტორინგზე მსჯელობდნენ დღეს თბილისის მერიოდში. სახალხო დამცველმა საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების ცენტრის საქმიანობა გააცნო და ამ სფეროში საერთაშორისო და ადგილობრივი გამოცდილების გაზიარებაზეც ისაუბრა. დღესვე გადაწყდა, რომ ილიას უნივერსიტეტში შეიქმნება სპეციალური კურსი, სადაც ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებს შეისწავლიან. კონფერენციაზე ომბუდსმენმა ახალი პუბლიკაციაც წარადგინა. წიგნი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის თემაზე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ განხილულ სასამართლო საქმეებს ასახავს. გამოვლინდა არაერთი პრობლემატური მიმართულება, რომელიც უკავშირდება სწორედ ამ პირთა უფლებათა რეალიზებას და სწორედ ამიტომ ჩვენ შევიკრიბეთ დღეს, რომ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რომლებიც სამწუხაროდ ჯერ კიდე მოუგვარებადია ქვეყანაში და საჭიროებს საკმაოდ ჯეროვან მიდგომას მთელი რიგი უწყებების მხრიდან.